აზერბაიჯანის სანაოსნო გემებზე სტუდენტებისათვის გეგმიური საცურაო პრაქტიკის უზრუნველყოფის სტუდენტთა და ლექტორ-მასწავლებელთა გაცვლითი პროგრამების ასამოქმედებად ბათუმის ნავიგაციის სასწავლო უნივერსიტეტსა და აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვაო აკადემიას შორის მემორანდუმი გაფორმდა. თანამშრომლობის ფარგლებში სამომავლოდ უნივერსიტეტებში ორენოვანი პროგრამის ამოქმედება იგეგმება, რომლის დასრულების შემდეგაც სტუდენტებს საშუალება მიეცემათ საკუთარი კვალიფიკაცია ერთდროულად ორი ქვეყნის მიერ გაცემული დიპლომით დაადასტურონ. მემორანდუმი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ის სტუდენტთა და ლექტორ-მასწავლებელთა შორის გაცვლითი პროგრამის ამოქმედებას, სამეცნიერო მიმართულების განვითარებასა და მაგისტრატურისთვის კადრების გადამზადებას გულისხმობს. საზღვაო პრაქტიკაზე ჩვენი სტუდენტების გაშვების გვეძლება დიდი შანსი. რამე თუ კასპიის საზღვაო სანაოსნოზე ერთადერთია, სადაც სახელმწიფო დაქვემდებარებაში გემები ყავთ. პროგრამების პროექტი, ეს ითვალისწინებს რა ორ დიპლომის მიღებას. ეს სტუდენტს შეუძლია აქედან არ გაუსწრელი, ასე რომ ვთქვათ, ორი დიპლომი აიღოს, ესე იგი, როგორც აზერბაიჯანული, ისე ქართული.